გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდით ყოველკვირეული საფონდო ბირჟის მიმოხილვით გალტენ თაგარტის YouTube არხზე. წინა კვირა არც თუ ისე წარმატებული გამოდგა ტექნოლოგიური კომპანიებისთვის. კომპანია Apple-მა თავისი ახალი iPhone 15 წარადგინა, მაგრამ აქციების ფასი წინა კვირაში მაინც მცირდებოდა. კომპანია Oracle-მა და Adobe-მა კი თავიანთი კვარტალური შედეგები გამოაქვეყნეს და ვისაუბრებთ, რა გავლენა იქონია ამ შედეგებმა აქციების ფასის ცვლილებაზე. დავიწყოთ კომპანია Apple-ით, რომელმაც წინა კვირაში თავისი ახალი iPhone 15-ის 4 მოდელი წარადგინა Apple Watch-ის 19 სერიასთან ერთად, თუმცა აქციების ფასი მაინც მცირდებოდა. ეს შეგვიძლია რამდენიმე ფაქტთან დავაკავშიროთ. მაგალითად, iPhone 15-ის და 15 Pro-ს ფასები წინა მოდელებთან შედარებით არ შეცვლილა. სამაგიეროდ, გაზრდილი არის iPhone 15 Pro Max-ის საბაზისო მეხსიერება 128-დან 256 გიგაბიტამდე და ფასიც ოდნავ მაღალი არის $100 და ანალიტიკოსების აზრით, სწორედ ეს ფასნამატი შესაძლოა გახდეს შემოსავლების ბუსტი ამ პერიოდში Apple-ისთვის, თუმცა მთავარი რამ, რამაც აქციების ფასის შემცირება გამოიწვია, დაკავშირებულია იმ ფაქტთან, რომ ჩინეთმა აკრძალა სამთავრობო ოფისებში iPhone-ის გამოყენება. ჩინეთის ბაზარზე ეს, რა თქმა უნდა, გაყიდვების შემცირებას გამოიწვევს, რამაც შეიძლება Apple-ისთვის ცუდი შედეგები მოიტანოს. გრაფიკზეც რომ შევხედოთ აქციების ფასის ცვლილებას, დავინახავთ, რომ წინა კვირაში Apple-ის აქციები თითქმის 3%-ით არის შემცირებული, თუმცა ანალიტიკოსები მაინც თვლიან, რომ ეს კლება კრიტიკული არ არის. გადავიდეთ კიდევ ერთ მსხვილ ტექნოლოგიურ კომპანია Oracle-ზე, რომელმაც თავისი კვარტალური შედეგები გამოაქვეყნა წინა კვირაში და იმედი გაუცრუა ინვესტორებს, რადგან Wall Street-ის მოლოდინებზე დაბალი მაჩვენებლები დააფიქსირა. განსაკუთრებით გულდასაწყვეტია ის ფაქტი, რომ კომპანიაში უფრო კარგ შედეგებს ელოდნენ AI boost-დან გამომდინარე, ვიდრე წინა კვარტალში, მაგრამ მაგალითად რუბლოვანი პროდუქტების გაყიდვებსაც რომ გადავხედოთ, აქ ზრდის ტემპები შენელებული არის, მიუხედავად 26%-იანი შემოსავლების ზრდისა, 10%-ით დაბალი მაჩვენებელი არის ვიდრე წინა კვარტალში. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ კომპანია Oracle-ის მიერ 28 მილიარდიანი აკვიზიცია კომპანია კერნერში, სამედიცინო ჩანაწერების კომპანიაში, რომელიც 2022 წლის ივნისში დაიხურა, გას ინტეგრაციული გამოწვევის წინაშე არასტაბილური მაკროეკონომიკური მდგომარეობის გამო და ამ ნიუსის ფონზე ხედავთ, რომ წინა კვირაში კომპანია Oracle-ის აქციები ჯამში 10%-ით არის შემცირებული, ერთ სავაჭრო დღეში კი ამ ნიუსის გამოქვეყნების დროს კომპანიის აქციები თითქმის 13%-ით არის შემცირებული. და ბოლოს ვისაუბროთ software-ის გიგანტ Adobe-ზე, რომელმაც ასევე გამოაქვეყნა თავისი კვარტალური შედეგები წინა კვირაში და გადააჭარბა ანალიტიკოსების მოლოდინებს. ეს ყველაფერი განპირობებულია თავისი წარმატებული AI პროდუქტის Firefly-ის გამო და ასევე იმის გამო, რომ კომპანიამ გაზარდა გამოწერების ფასი. თუმცა ანალიტიკოსები თვლიან, რომ ბოლოდროინდელი კარგი პერფორმანსი Adobe-ის ფასში უკვე ასახული არის და ამ შეიძლება ზრდის ტემპების შენელება გამოიწვიოს. გრაფიკზეც რომ შევხედოთ, დავინახავთ, რომ წინა კვირაში კომპანია Adobe-ის ფასი თითქმის 6%-ით არის შემცირებული, მაგრამ თლიანობაში წლის დასაწყისიდან დღემდე საკმაოდ კარგი პერფორმანსი აქვს და 57%-იან ზრდას აფიქსირებს. ანალიტიკოსების აზრით, ეს შემცირება არ იქნება კრიტიკული, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც კომპანიამ ციფრული ტრანსფორმაცია განიცადა და ასევე პოტენციურ ზრდას ელოდება AI პროდუქტებისგანაც. გადავიდეთ კვირის ETF-ის რუბრიკაზე. ვინაიდან წინა კვირაში არც თუ ისე კარგი პერფორმანსი ჰქონდა ტექნოლოგიურ კომპანიებს, დღეისათვის შეგირჩიეს The Pro Shares Ultra Pro Short QQQ ETF-ი, რომელიც SQQQ ტიკერით შეგიძლიათ მოძებნოთ Mobile Bank-ის ინვესტიციებში. ეს ETF-ი იმით არის საინტერესო, რომ მიზნად ისახავს Nasdaq 100-ის ინდექსის საპირისპირო მიმართულებით მოძრაობას და ამით ტაქტიკურ ინსტრუმენტად აქცევს ინვესტორებისთვის. ეს იმას გულისხმობს, რომ მაგალითად ბაზრის ვარდნის დროს შესაძლებელი არის, რომ ეს ინსტრუმენტი მოკლევადიანი ვაჭრობისთვის გამოიყენოთ. მაგალითად გრაფიკზეც რომ შევხედოთ, დავინახავთ, რომ წინა კვირაში, როცა ცუდი პერფორმანსი ჰქონდა ტექნოლოგიურ კომპანიებს, SQQQ ETF-ი 4%-ით იყო გაზრდილი, მაგრამ იგივე დიდ პერიოდზე თუ შევხედავთ, მაგალითად წლის დასაწყისიდან დღემდე, ეს ETF-ი 65%-იან ვარდნას აფიქსირებს, შესაბამისად გრძელვადიანი ინვესტირებისთვის ამ ETF-ის გამოყენება არ იქნება ხელსაყრელი. და ბოლოს გადავიდეთ კომენტარზე, ჩვენი ერთ-ერთი მომხმარებელი გვეკითხება აქციის პირობები რას გულისხმობს. 31 ოქტომბრამდე Mobile Bank-ის ინვესტიციების სარგებლობას თითქმის უფასოდ შეძლებთ, არ გეკნებათ გადასახდელი ანგარიშის მომსახურების ყოველთვიური საკომისიო, ხოლო ტრანზაქციული საკომისიო იმ ინსტრუმენტებზე, რომლების ფასიც $5-ზე ზემოთ არის, გეკნებათ სრულად უფასო. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, არ დაგავიწყდეთ ჩვენ YouTube არხის გამოწერა და აუცილებლად დაგვიკომენტარეთ ვიდეოს ქვემოთ, თუ რაიმე კითხვა გექნებათ და ვეცდებით, რომ შემდეგ ვიდეოში გაქცეთ პასუხი.